მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს შესანიშნავი ფერადოვანი, მე შევარქვი ამას მზიანი ტარო. იმდენად ძალიან ისეთი მზიანი ფერებია, მზის ფერებია, სულ რაღაც ესეთი ცეცხლოვანი ენერგიები და ძალიან ისეთი მხიარული ფერები. მომწონს, მომწონს. Და ჩვენ ვისაუბრებთ ოქტომბრის თვეზე. Țin aristeli octombrist fe. Nahutaba, rogorheda octombrist fez, tkventan nu-i martebași, da ce mtan nu-i martebași, sertut zogadat nahutaba. Octombrist tvis hasiati, rogori ikneba, homari ikneba negativuri aspecte bi bevri, da nahut tun gwinderat mandai os bevri, pozitivuri aspecte bi. Gargi informație bi gagwe gosho, gwinda. Nahut. Darșit videos bolomde, miqurat misminet, șeilba tkven iqot is adamian, vizedas rezonirdeba es informatsia. Vici mogbezrdat es erti da igive tekstebi, magram vinc ekhla gamoțerili gaqt chemi arxi, mesmis tkveni mogbezat, magram visats ar aqs gamoțerili da pirvelat miqurebs, isini pirvelat misminen. Amitom gagebit miudget chemo kargebo da nu gamebrazdebit. Ese igi გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ იყოთ სრულუფლებიანი გამომწერები და არ იყოთ სტუმრის სტატუსით შემოსული. ესე იგი, საუბრობთ რაზე? ოქტომბრის თვეზე. როგორი იქნება ოქტომბრის თვე ჩვენთან მიმართებაში და ჩვენ ოქტომბრის თვესთან მიმართებაში? ნახოთ. რამდენად ჰარმონიაში ვიქნებით ერთმანეთთან? რასაც ვაპირებთ ოქტომბრის თვეში? Ჯერ პირველ რიგში შევეკითხოთ, როგორ გვხედავს აი ეხლა სამყარო, როგორ გვხედავს ჩვენს განწყობას, ჩვენს შემართებას, ხო? რებს ვაპირებთ ოქტომბრის თვეში? აბა ნახოთ ერთი ჩვენი დასახული მიზნები და ჩვენ როგორ ჩანვართ ტაროს თვალით დანახული, ჩვენ როგორ ვართ? ეს არის სიტუაცია ცხრიანის მონეტები, ცხრიანის მონეტები. ადამიანი, რომელიც ასე თუ ისე კმაყოფილია ფინანსურად. Მაგრამ მეტი უნდა. Და კიდევ აქვე ჩანს, რომ პირადი საკითხებით არ არის კმაყოფილი. მარტოა. მარტოა, შეიძლება დაპაუზებულ ურთიერთობაშია. Შეიძლება მისგან წავიდა საყვარელი ადამიანი, მაგრამ ყველა შემთხვევაში მარტოა. ფინანსურად კარგად გრძნობს თავს, არაფერი არ აკლია, მაგრამ აკლია გვერდზე პარტნიორი, საყვარელი ადამიანი, რომელსაც გაესაუბრება, რომელსაც მისწერს, ისიც მოსწერს დილით. Dilit ertmanetz etqvian dilam mshvidobisas, dzilis cin etqvian ghame mshvidobisa, dzilinebisa da ase shemdeg. Aseti adamiani am adamians ar gavs. Aba vnakhot erti tkveni ganzqoba. Kho, nu moqenilia ashkarat. Moqenilia ashkarat, imetom rom marto erti finansebi ar aris sakmarisi adamianuri bedinerebistvis, tkvens kargat itsit. Vnakhot tkveni ganzqoba. Tkveni ganzqoba, ki batono, ak aris saubari. Aha. Zustat razedats vilaparake. Tkveni moqeniloba chans ai amastan dakavshirebit. Rogor gachvenot. Ai, shekhedet, es aris 10-iani tasebi amovida tkveni sevda amodis meore nakhivartan dakavshirebit. Es urtiertoba moiazreboda, nu ojachii șeclis, țină periodat, ați văzut, ragață, gegmaudit, ertat viknebit, paușo bigue coleba, șenda gems gauseba, medamems gauseba, orives da gums gauseba, da, și șemde, moclet. Oți nebepși în pope bodit orive. Magam s-a bolut ramohta, ramohta isrom, ismuhtarom, tkveni urtiertoba, uțpat, ahmucda, ați văzut, ai stagnațiul în gomareobași. Survili, survilat darcea, magram, nabicis gadat cum mai zda mai arceans. Es aris, tlat stagnațiul îți ar aris, upro rogori ai ții, trom ai ertmanec, upro kargat gait snopt, ragat schada schua situație bși. Es mit, magram, oșunt huași, tkveni partniori tut kven, i gaubt gertavs, amurtiertobis, ga seriozulebis mimart tavs ikavet. Vnakhot ekhla shevekitkhot chven ra aris mizezi, ra aris mizezi ratom ikavebt tkven tavs da ushot
ჯერ დავიწყოთ თქვენგან. Რატომ იკავებთ თავს? Რატომ იკავებთ თქვენ თავს? Შეიძლება თქვენ სულაც არ იკავებდეთ თავს, პირიქით სურვილი ქონდეთ, რომ გაგრძელდეს ეს ურთიერთობა. Აქ ჩანს ოთხიანის კვერთხები. Ოთხიანის კვერთხები ეს არის ურთიერთობა, რომელიც სამყაროს უჭირავს რაღაცა ძალებით, იცით? Აი რაღაც თითქოს შეყენებული აქვს რაღაც, აი როგორც ავადმყოფს, რომელიც მოიტეხავს ფეხს ან და ინვალიდს, ხო შეიძლება რაღაც ავარჯენი რომ დაეყოთნოს, ხო? Აი რაღაც თქვენი ურთიერთობა გავს აი ასეთ სიტუაციას, რომ რაღაც საყრდენი გჭირდებათ, რაღაცა ხელოვნური საშუალებები, აი რაღაცა მოფრთხილება, რაღაცა კითხვის შეშები, შიშები, რომ არ წავიდეს თქვენგან და ასე შემდეგ, რამე არ მოხდეს, ვინმე არ წაგართვათ, რაღაც აი ესეთი ფიქრები გიტრიალებთ თავში. Და აი ესეთი ფიქრები კი, ხო, რაღაც დიდ კითხვის ნიშნებს ბადებს და შესაბამისად არამყარი ხდება თქვენი ურთიერთობა. Შიშების ფონზე წარმოიდგინეთ, აი რაღაცა ნიადაგი რომ არ არის მყარი, ხო? Როგორ უნდა აშენდეს აქ სახლი? Როგორ უნდა აშენდეს? ასევეა ესეც ოჯახი, ურთიერთობა, სადაც არ არის სიმყარე, არის საფუძველი, არის სიყვარული, არის ურთიერთობა. Რანაირად უნდა იყოს ეს ურთიერთობა, ხო? Რაღაცა არის. Აბა მოდით ახლა შევეკითხოთ თქვენს პარტნიორს, რამდენად სურს ამ ურთიერთობის გაგრძელება და ამ ურთიერთობის გასერიოზულობა. Აბა ვნახოთ ერთი ამ ეტაპზე როგორ ჩანს. Აქ ამოვიდა, ხო, როგორც გითხარით, სამყაროს დახმარება, სამყაროდან აი ნახეთ სამიანის მონეტები, სამიანის მონეტები. ეს არის სამყაროდან შეწევნა, სამყაროდან დახმარება და ამ პიროვნებას ეხმარება, იცით? Ამ პიროვნებას სჭირდება ხელშეწყობა. Ამ პიროვნებას სჭირდება მხარდაჭერა, რომ მიიღოს გადაწყვეტილება. Თორემ თქვენ არა, თქვენ მზად ხართ. Თქვენ ამ სურვილში ხართ. Მაგრამ ეს პიროვნება, რომელიც ცოტა მერყეობს, აი ამ პიროვნებას ეხმარება სამყარო, რომ გადაწყვიტოს. Რაღაცა მიმართულებები, რაღაცა ბარიერები აქვს გადასალახი ამ პიროვნებას. ნახოთ აბა როგორ ხედავს იმ ბარიერს, რაც არსებობს ამ პიროვნების მხარეს. როგორ ხედავს იმ ბარიერს? Აქ ამოვიდა ხუთიანის კვერთხები. Სიტუაცია, რომელსაც ებრძვის ეს პიროვნება. Რა არის ეს სიტუაცია? Ნახოთ აბა, ჩავეკითხოთ. ჩავეკითხოთ, რა არის ეს სიტუაცია? Ოჰო. Ამოვიდა განკითხვის დღე, ესეთი არკანია. Ეს არის სიტუაცია, როცა სამყარო ითხოვს თქვენი პარტნიორისგან, ასე ვთქვათ, პასუხს. შესაბამის პასუხს, რაღაცის გამო. თქვენ ალბათ ეს გეცოდინებათ, რის გამო ითხოვს სამყარო მისგან პასუხს. Რაღაცის გამო ისჯება, რაღაცის გამო ბუმერანგი მოძრაობს ამ პიროვნების მიმართულებით და ვნახოთ აბა რა არის ეს ბუმერანგი და რატომ დაიმსახურა ამ პიროვნებამ ეს ბუმერანგი. Ოჰო. Ასე ინტერესოა. ამოვიდა მე-15 არკანი, დემონი. Იცით რა არის? Ეხლა ეს რომ იყოს პერსონალურად ტაროს გაშლა, მე ხო თქვენ შეგეკითხებოდით ელემენტარულად, როგორი ხასიათების კაცია თქო, ხო? შეგეკითხებოდით. Მაგრამ ვინაიდან მე ვერ გხედავთ თქვენ, ვერ ვიგებ ამ ძალიან მნიშვნელოვან შეკითხვაზე პასუხს, ამიტომ მე თვითონ ვერ გავცემ ჩემი ვარაუდით. თქვენს პარტნიორს აქვს რაღაცა ისეთი სისუსტე, ან ალკოჰოლზეა დამოკიდებული, ან მოსაწევზე, ან ნარკოტიკზე, ან თამაშებზე, ტოტალიზატორი და ასე შემდეგ, აზარტულ თამაშებზე. რაღაცა ნაკლი აქვს, რაღაცა სისუსტე აქვს. ამ ადამიანში არის აი ზუსტად აი ეს ენერგეტიკული ქანქარა, ეგრეთ წოდებული ძველად რომ ეძახდით დემონი და ეშმაკი, ხო? ეს სინამდვილეში ეშმაკი და მართლა დემონი კი არ არის, ჩლიქებიანი და რქებიანი, არამედ ეს არის ყველაფერი ენერგიები, ბოროტი, კეთილი ენერგიები. ეს არის მაცდური, ნეგატიური ბოროტი ენერგია, ხო? შეიძლება ბოროტი არ იყოს ეს ადამიანი, მაგრამ ცდუნება აქვს შემჯდარი ამ ადამიანს, ცდუნება. ცდუნება შეუჩნდა და რამხრივაც დაინახა ამ
energeticul ma cancaram, demon ma, espironeba susti, ai imhridan șoutsura, gesmit, imhridan, șeliba și cos narcomanobisk en midrek ileba, șeliba și cos lotobisk en midrek ileba, șeliba și cos uzneobisk en garconilebisk en midrek ileba, agretve rakvia imas, azartuli tamashrebisk en midrek ileba, gesmit, schvada schva midrek ileba, bihuaks, adame, zahazamanki eritwisebe, bihuzeni litwisebe, bihuaks, ara. Ai ragața tviseba aks am adamias. Ase rom, ez gazatvalis in ebelia. Soret amitomac amovida ai ez. Gank it hvist dre. Vnaho taba rogor gadalahals da rogor dadzlevs ai am periods ez tkveni arceuli, ase utkvat. Imit omrom tkveni bedic amazia damokidebuli. Vnaho tshevhedo taba razizavs ez tkveni arceuli. Rasi zav, zogor moik ceva. Gank it huiz dgeaks, gac. Nahot. Tanat zager demon mats tzamoko tavi, da zinaplanze tzamovi, da ho raskuia eubneba, ampirovneba, srom, shen bedinireba sapireb, ezi araris. Ჯერ პასუხი უნდა გასი შენს ძველ გადა, ასე ვთქვათ, გადასახდელ ვალებს. Gesmit, kada sahtel valepsa, mere moindome bedinireba. Esi ar aris genatsvaleo. Abam nahot. Ak chans tasebis raindi. Pirovneba romelsats uqvarkhart. Pirovneba romelsats uqvarkhart tlianat emotsiebshia. Sevdashia. Sevdashia imitom rom isi ar aris qvelaperi moqobili mischorbashi rogorc mas surs. Ki batono dagegma scenari aris qvelaperi, magram ra vuqot tsarsuls. Ravukot tsarsuls, romelzedats dgas chveni momavalits, kho? Iseti tsarsuli, romelits romelsats aks ragats iseti satsetsebi, kudebi, romelits moqveba kidev am adamians. Vnakhot erti rogor ramdenat sheushlis ai es misi tsarsuli, ai am tkvens bedinirebas khels. Თქვენ ჩახართ ძალიან სასურველი, მაცდურად სასურველი ქალი მისთვის, მაცდურად სასურველი. Აი პირდაპირ ჭკუას კარგავს თქვენზე. აი იცით რა, 24 შუა არის. თქვენი დაკარგვა არ უნდა, განკითხვის დღეც ახლოვდება, ასე ვთქვათ. Და კაცრი სასამართლო ამოვიდა შვიდიანის თასები, ფიქრობს. Gamovali situația, namdvilat, mistavs gamovali situația. Ez iseti situația, rotsa veravin ver daekhmareba mas, garda sakutari tavisa. Nahot am situațiidan tavis daghtseva, ez ra aris. Magi amovida. Chans pirovneba, romelits, ase vtkvat, moukhmobs qvelanairat ჭკუას, gonebas, magiurobas. Diplomatias, ki batono diplomatias, aba vnaghot khom ar aris es diplomatia ishmaquri khriki, tkvens mimart khom ar unda, tkveni shetsdena da, ase vtkvat, tavis as gamrudebul gzaze tsapanas, tkvens imaqs saubar, tkvens, imitoro am adamianshi demonia, chemokargo. Gulketili adamiania, magram mashi ari demoni, chasakhleboli, romelis upro unebis qopoba. Demoni unebiscopoba. Aba vnahot, ragatsa khrikebs mimartavs rom tkventan urtiertoba man mainz moakherkos. Orianis tasebi, amovida ak orianis tasebi da minda gitkhrat rom es aris urtiertoba did grznobebze, did siakhloveze, didi mukhtia, magram randenat ხანგრძლივია ეს ურთიერთობა. Რამდენადაც ძალიან ისეთი, როგორ გითხრათ, ბწყინვალია თქვენი ურთიერთობა, იმდენად ნიადაგი არ აქვს გესმით. Ნიადაგი არ აქვს, იმიტომ რომ აი მიზეზების გამო, რაც ჩამოვთვალე, თქვენი პარტნიორის მხრიდან არამყარი ნიადაგი აქვს. Შევხედოთ ახლა თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა და დიდი ბოდიშის მოხდით, აქ უნდა გავჩერდე. Კარგით? Აქ უნდა გავჩერდე, იმიტომ რომ შეიძლება ამ არკანმა, ამ ინფორმაციამ გამოიწვიოს თქვენი დაპროგრამება,
მინდა რაღაცეები თქვენც ნახოთ და ერთს გეტყვით უბრალოდ რომ შეცვალეთ მოდით კურსი, ხო? Თქვენი მიდგომის, თქვენ ურთიერთობაში შეცვალეთ ეს კურსი, იყავით უფრო გონივრული, უფრო მეტად ჭკვიანი, უფრო მეტად მიმტევებელი, უფრო მეტად როგორ გითხრათ, აი დამკვირვებელი, დამკვირვებელი და მოახდინეთ გადაფასება ამ ურთიერთობის. Არიჩქაროთ ნაბიჯის გადადგმა. Არაფერი საჩქარო არ არის. Ჯობს ეხლავე დააკვირდეთ ყველაფერ სიტუაციებს არიჩქაროთ, ვიდრე მერე ინანოთ, ხო? Კარგით? Აი ასე მოიქეცით. Ესეთი სიტუაცია იყო ჩემოკარგებო, ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. Დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით, დიდი მადლობა, რომ მისმენდით, რომ იყურებდით. Თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშალა საჯაროდ ტარო. Და რაზე ვისაუბრეთ? ვისაუბრეთ ოქტომბრის თვეზე. Და ეს ოქტომბრის თვე მოიცვა მთლიანად აი ამ პირადმა საკითხებმა, რაღაც რაც წამოვიდა. Რაც წამოვიდა, ძირითადად, ესე იგი, უმრავლესობას აინტერესებს ეს თემა, რა გავაკეთო. Მეუნებიან რასულ სიყვარულზე ლაპარაკობ, რასულ სიყვარულზე შლი ტაროს. Რა გავაკეთო, ჩემოკარგებო? Ძირითადად ეს აინტერესებს აუდიტორიას. Ეს პარტნიორის თემა, სიყვარულის თემა და თქვენ თვითონ აბა დაფიქრდით, განამნიშვნელოვანი არ არის ეს? მნიშვნელოვანია, მე მგონი ყველა საკითხზე მნიშვნელოვანია ეს თემა. Ყველაზე წინმდგომი და ყველაზე აქტუალური ყველასთვის. Თუ პირადი საკითხები მოწესრიგებული არ არის, დანარჩენი არც ერთი საკითხი არ არის მოწესრიგებული და დანარჩენი არც ერთი საკითხი არ ახარებს ადამიანს. Მთავარია პირადი საკითხები იყოს დალაგებული და მოწესრიგებული. აი ასე ჩემოკარგებო. Ну გამებრაზდებით, იმიტომ რომ მე არ მინდოდა მართლაც საუბრობდი ოქტომბრის თვეზე და ამოვიდა და ამოვიდა პირადი საკითხები. Იმდენად ძალიან იმდენად დიდი ასე ვთქვათ კონტინგენტი აღმოჩნდა ახლა აუდიტორიაში ადამიანებსა, რომლებსაც აინტერესებს ეს თემა. Კარგით, ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ ამ თემის გაშლა, პერსონალურად თქვენ ცხოვრებაში შეგიძლიათ დამირეკოთ 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. მე მგონი ყველა ჩამოთვალე, ხო? დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.